მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, დღეს მე გადავწყვიტე გადამეღო სხვა ვიდეოებიც მაქვს დანადები, მაგრამ ეს თვითონ თამაში, რობლოქსი, თამაში პირველად მაქვს დანადები, პირველად დო. მანამდე კიდევ სამი ვიდეო მაქვს გადანაღები. ერთი არის როგორ უნდა განმოწეროთ Need for Speed-ი, Most Wanted-ი. ზოგი ერთიც არის როგორ უნდა განმოწეროთ ბანდიქამი, ის სისტემა, რითიც მე ვიღებ. და კიდევ ერთი გადაწყვიტე გამოეხმოვანებინა Minecraft-ის ანიმაცია და გავახმოვანე და დავდე ეგეც. და ეს არის მეოთხე ვიდეო და როგორც ხედავთ მიწის ძვრა. ხომ აგიხსნით თუ აქ რა ხდება. არის სხვადასხვა მაპები, სადაც არის ხდება ბუნებრივი კატასტროფები, ცუნამი, წყალდიდობა, ტორნადო, მიწისძვრა, აი როგორც აქ ხდება მიწისძვრა. კიდე რავი. მაგალითად ერვა და ესეთი სტიქიები, ბუნებრივი კატასტროფები ერთი სიტყვით ვთქვათ და ჩვენ ამ მაპებზე უნდა გადავრჩეთ სხვადასხვა ბუნებრივ კატასტროფებს, რადიაციული წვიმა, ქარბუქი და ბევრი სხვა სტიქიაც არის. მოდი იმედია გადავრჩები. აბა არ ამგონია რომ რამე მომკლას იმასთან ახლოს არ გამარ და არ ამგონია თავზე გადამიცეს. კარგად გილას გამარ ჩემი ასრით. მაგრამ აი ამას შეხედეთ მიწისძვრას, აფერ მიყავარ. დავყავარ მიწისძვრას. და ხო მართლა ეს უნდა მომწა. ამაზე დადგომა არის კარგი მიწისძვრის დროს. აი მე. ჯანდა. აი. აა. აა, ის შეხედა ახლა. აი დამთავრდა მიწისძვრა და ჩვენ მეც გავიმარჯვე. ჰუს. სადამთავრდა ტური. მეც გავიმარჯვე. ასე 7 კაცი გადარჩა ჩემიანად, ანუ ჩემთან ერთად. დაგიბრუნდით, ჩემო მეგობრებო, ამჯერად აი ამ ტურში ვართ. სახელს არ დაკვირებული ვარ, არ მახსოვს რა ქვიო და კიდევ პაუზა იმიტომ გავაკეთე, ჩემო მეგობრებო, რომ ლოდინის რეჟიმი არის ძალიან მოსაწყენი. როდესაც ტური დამთავრდება და იქ აი იქ ელოდები, როდის დაიწყება შემდეგი ტური, ძალიან მოსაწყენი დროა და ამიტომაც გავაკეთე ასე, რომ თქვენ არ მოიწყინოთ ტორნადო და ბევრი დროც არ გავიდეს, თორემ ვიდეო მოსაწყენი გამოვა. როგორც ხედავთ, ტორნადოა შემდეგი მაპში. ეს სტიქია, ტორნადო არის. და რავი, მე მგონია რომ გადაურჩები. პარიკი წამაძრო. ეს იმიტომ რომ როდესაც ტორნადოში შეხვართ, ის მაშინვე არ კლავთ, პირველ ჯერზე არ კლავთ, იმით პირველ ჯერზე. აი მე და პირველ ჯერზე ის დაბლახართ, უბრალოდ პარიკს გაძლევთ და რაღაც რაოდენობით სიცოცხლეს გაკლებთ. აი როგორც მე ხედავთ ალბათ. და მაგრამ მე თუ გაუთამამდებით და ხშირად შეხვდით ტორნადოში, მე უკვე ნელა შეიძლება მეორე ან მესამე ჯერზე ზემოთაც აგიყვანოთ და უკვე ჩათვალეთ რომ წააგეთ ეს ხელი. ამიტომაც არ უნდა გაუთამამდეთ, მაგრამ წააგებთ. ნახოთ აბა რა მოხდება. აი ისიც ის ბიჭიც წვეროზე დგას. ისინი კიდე კატაობენ განცხეს. ბუჯო, ეგე ვინა, ბუჯო. იმედი აქეთ არ მომა ტორნადო აქში. ეს აქში რა მოჩა. 14 კაცი გადარჩა ჩემი ჩათვლით. რავი, ნახავ ახლა ტოპაჩი ვარ თუ არა. ხო, მესამე ადგილზე ვარ ტოპაჩი, რაც ძალიან კარგია და არ ამგონია ცუდი შედეგი. აი, ჩემო მეგობრებო, შემდეგი
ტურიც დაიწყო. ამ მაპს ჰქვია Sky Tower. Და მოდი, ანუ როგორც ხედავთ, ცათამბრჯენი. Როგორც ხედავთ, ძალიან დიდი შენობა და ამიტომაც ჰქვია, აა, ე, ამ ტიპს უყურეთ. Მუხლებს ქვემოთ ფეხები არ აქვს და არც ხელები აქვს. Омарла მე პარიკი ისე ვარ ამაქვს. ნიცით, როდესაც ეს ტური დამთავრდება, მაგალითად თქვენ ტორნადოში მოყევით და წაგაძვრთ პარიკი, ხო? ვაი, მე და რადიაციული მასტ ჩვენმა შევიდე. როდესაც პარიკი წაგაძვრთ, თუ ხელთავიდან არ მოხდებით და არ თუ არ მოხდებით, მანამდე პარიკი არ გეკნებათ და სიცოცხლეც იმავე რაოდენობის დაგჭებათ და ამიტომაც მე თავი არ მომიკლია და მაგიტომაც მაქვს ვარ უპარიკო. უპარიკო. ზემოთ ასვლა არღის, თორე დაიშლება შენ უმადა მოყვები შიგნით. ნახოთ რა მოხდება. აი ეს წვანეთ, წვანეფრად ანუ ეს სახურავი ფერს როგორც კი შეიცვლის, ჩათვალეთ რომ უკვე ინგრევა. აი მაგალითად ეს როგორც ხედავთ წვანი, აი როგორც ხედავთ წვანი, აი ეს სახურავი და ინგრევა, უკვე ინგრევა. ჩათვალეთ რომ ეს დაინგრა. აი ხომ უყურეთ, ხომ ხედავთ? ეს წვანეა და უკვე დაინგრა, ეს უკვე გამოგდა, გამოგდა, აი ესეც გამოგდა და უკვე ინგრევა, ხედავთ? და აი მე მგონი მეც დამინგრევა თავზე ეს შენობა. შეხედეთ სადა ვარ. შეხედეთ. ვაიმე. Всё, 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 всё. სხვა ადგილას უნდა გადავიდე. ვაიმე, ვაიმე. აა, ეს კარგი ადგილია. აქ არ დაنگრეულა რა, დიდათ აქეთ არის. აი შემდეგი ტურიც გავიარეთ. მოდით დაველოდოთ შემდეგ ტურს. ვაგრძელებ ჩემო მეგობრებო, ესეც შემდეგი მაპი. ამჯერად ნახოთ თუ რა ბუნებრივი სტიქია დაგვატყდება თავს. თავი ისევ არ მომიკლავს, ამიტომაც სიცოცხლე ცოტა მაქვს, პარიკიც არ მაქვს და ანუ დიდი შანსი არ მაქვს რომ გადავჭით. მაგრამ მემედე მაინც არის, იმიტომ რომ არ ვიცით რა სტიკია გველოდება. რაც უნდა იყოს, შესაძლოა გადავჭით კიდევაც წინასწარ ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის. რა ვიცი, ნახოთ და შევეცდები რომ გადავჭი. აი აქ დავდგები მაინც, რომ უცობა ისეთი რამე იყოს, უცებ აღარზევით. სახურავზე აღარც. ან და ახლა ვერ. ა მეტეორული წვიმა. ეს არის მეტეორული წვიმა, ჩემო მეგობრებო. აი ხედავთ თქვენც. ციდან ცუა მეტეორები და ეცემა სხვადასხვა ადგილას. აი შენობას დაანგრევს ნენელა და ამიტომაც აი ასეთი მეტეორული წვიმის დროს არღის შენობა შეცვლა. ხედავთ უკვე ნაწილებად იშლება შენობა და ამიტომაც ვარ გარეთ, იმიტომ რომ ძალიან საშიშია ახლა მეტეორული წვიმის დროს. ვაიმე, საჩამი არა. დაინახე თქვენ, საჩამი არა. აი აქ ჩამიქროლა. ასე ჩამიქროლა. აი წეხანაც. აი ხედავთ სახს რა დაემართა. ამიტომაც ასე მეტეორული წვიმის დროს არღის სახში შესვლა, იმიტომ რომ შეიძლება მაშინვე თვითონ მეტეორი თავზე არ დაგეცეს, მაგრამ რა ადგილასაც დაეცემა მეტეორი, ის ადგილი ჩამოვარდება და სამაგიეროდ სახურავი დაგეცემა თავზე, ამიტომაც არღის შიგნი შეცვლა. გარეთ უფრო მეტია გადარჩენის შანსი ვიდრე სახში, ჩემი აზრით. და რა ვიცი, ნახოთ აბა რა მოხდება. თან რომ დააკვირდებით, მიხვდებით რომ ზოგიერთი მეტეორი, აი ასე სწორად როდესაც მოდის, მიმართულებას იცვლის ხოლმე. წეხან რამდენიმე მეტეორმა შეიცვალა მიმართულება. აი გადავრჩი. 16 კაცი გადარჩა ჩემი ჩათვლით და მოდი ამიდეოთ დაგემშვიდობებით. კარგად, მომავალში ხვედრამდე, დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. კარგად.